მსახიობი კახი კავსაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამდრომდე მძიმეა. ის პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება. ლეგენდარული მსახიობი COVID-19-ს ებრძვის. ჩემი კოლეგა ალექსანდრე ინაძე არკვევს, როგორია დღეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ალექსანდრე, რისი გარკვევა მოახერხე? საინტერესო არის თუ არა მსახიობი მართვით სუნთქვაზე. იმყოფება თუ არა ცნობილი ქართველი მსახიობი კახი კავსაძე მართვით სუნთქვაზე, ამასთან დაკავშირებით ვრცელდება არაერთგვაროვანი ინფორმაცია და შესაბამისად ჩვენ ამ დროისთვის ამის თქმა დაზუსტებით არ შეგვიძლია. ცნობილია ის, რომ მსახიობი პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში გუშინ ღამით გადმოიყვანეს. რაც შეეხება მის ჯანმრთელობის მდგომარეობას, ექიმები ამბობენ, რომ მისი მდგომარეობა არის მძიმე და ამ დროისთვის ის მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში გადის. რაც შეეხება მსახიობის სიმპტომებს, ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით მას მწვავე სუნთქვის უკმარისობა აღენიშნება. კავსაძის მდგომარეობა მძიმეა რეანიმაციაში. მეც ვერაფერს ვერ გეტყვიდა. პაციენტების მდგომარეობაც თითქმის ყველა მძიმეა, საშუალოზე მეტად. მე შეგახსენებთ, რომ ცნობილ ქართველ მსახიობ კახი კავსაძეს კორონავირუსი დაუდასტურდა და ის ამ დროისთვის მკურნალობას პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში გადის.